გუშინ საქართველოს კომკავშირის ცენტრალური კომიტეტისა და თბილისის ლენინის რაიონის შინაგან საქმეთა განყოფილების ერთობლივი რეიდის დროს თოფურიძის ქუჩის 26-ე სახლში დააკავეს ნარკომანები. 29 წლის ფაიზო კასოიანი თბილისელია, არსად მუშაობს. უსაქმურია აგრეთვე მისი თანატოლი, თბილისელი ალიხან კნოევი. ხათუნა სალარიძე 21 წლისაა, თბილისში ბორჯომის რაიონის სოფელ ჭობისხევიდან ჩამოვიდა. ლია სალარიძე 27 წლისაა, ისიც ბორჯომის რაიონის სოფელ ჭობისხევშია დაბადებული და ბიძაშვილივით თბილისში ჩაუწერლად ცხოვრობს. რეიდის მონაწილეებმა ეს 4-ეული მაშინ დააკავეს, როდესაც ისინი ნარკოტიკულ ნივთიერებებს ამზადებდნენ. საიდან მოხდა ბავშვი ეს ნარკოტიკი? მე ჩავედი მოხარში. ჩვენ მოხარში ამზადებდი? ხშირად ამზადებდი. კი. ამდე ხა. 2 წელი. არ გაჩენიათ იმის სურვილი, რომ რას ვაკეთებ ამას. ნიშანდე არ მიფიქრია რა. ორი წლის განმავლობაში არც ერთხელ არ ვაკეთებ. ხოდა დავლე ესეც უკან ამოვიდა ცუდად მეხტი. პირველში ხოს ეს. ნუ პირველად ახლა როგორ, სულ რო არ მოგატყველოთ ორჯერ ამაკ დალეული რა. მაგრამ თქვათ რომ აპატიო ეს პირველი და უკანასკნელი იყოს. შეცდიდა რომ თქვენთან რო ხალები იყოთ, იმათ თუ გასიჭეს და თუნა. ჩქოზე მომივიდა გულგოთ ამზე. თუ მომივიდა. და დაბუნდი ესე ბორჯომშია რა. არა, მე აქთან ნელცი ზალც ამოყანეს. ბორჯომში. დიახ. და მე ბორჯომში ისე რამ გაიძულა წამსული ხალხი. მე აქედან გამოგზავნეს გამოსასწორებელი ეს სკოლაში და ეს. დიახ. სადაც ახსოვნოთ სპეციალისტობაში. დიახ. ეკიდან დავამთავრდა, ეკიდან რო ჩამოვედი, მაშინ აღარ მემიღო ჩემ რაიონმა და ყველა უარს მეუბნაოდა და ჩამოვედი თბილისში. რამდენი წელი იყავი საერთოდ რო დაიწყეს ეს ცხოვრება? თბილისში რას აკეთებ? ცხოვრობ ნაკირავ ბინაში. რა? ცხოვრობ ნაკირავ ბინაში. კი. რატო? იმიტომ რომ სხვაგან ერთად არ მოგდა სასულელი. არაგავ წასული სხვა. არა. ვისთან ერთად ხო? ბავშვებთან ერთად. ბავშვებთან? რამდენი გაქვთ ბავშვი? ორი. მეუღლე სატარა. მეუღლე არ მოს. ბავშვები კანონიერ ქორწინებისგან გავ თუ? არა, უკანონო. უკანონო ქორწინებისგან ბავშვები ხო? ორი ბავშვი ერთ მეუღლესთან. არა, სხვადასხვა. დიახ, ეს ზნეწამხდარნი. მარტოდენ ნარკომანები და ნარკოტიკების დამზადებლები როდი იყვნენ? სხვა მხრივაც საეჭო ცხოვრებას ეწეოდნენ. სოსო იყო, რიმა იყო. კი, მანანა. მანანა. და ესეთი ხალხი გროდებოდა. კი. ესე იგი, აქ ფაქტიურად ამზადებდნენ ნარკოტიკებს. შეთუ ცნობილი იყო ესა? კი, მე არ გავიგე, რომ ძალიან დიდი მისვლა-მოსვლა იყო. ძალიან დიდი მისვლა-მოსვლა იყო. და ყურადღებას რა ვიცი არის მიუწევი ყურადღებას. ეს პროსტიტუციის ბუდესავით იყო რა? კი. თუ ბუდე იყო? ამბრკამც. ბადუცემულო დალემაყურებლებო, ამ ფაქტის ირგვლივ 3 სექტემბერს საქართველოს კომკავშირის ცენტრალური კომიტეტის ბიუროს გაფართოებულ სხდომაზე საგანგებო მსჯელობა გამართება. 10 სექტემბერს კი ტელევიზიის ახალგაზრდული პროგრამების მთავარი რედაქცია შემოგთავაზებს სპეციალურ გადაცემას, რომელშიც საუბარი იქნება ამ მეტად საშიში და დამღუპველი სცენის წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებებზე. ტელეკრება რესპუბლიკის ახალგაზრდული ორგანიზაციების სოფლის თავყრილობების მსჯელობის საგნად იქცევა. გამარჯობა პატრონო ტელემაყურებლებო. გუშინ რომში საზეიმოდ გაიხსნა ძლევოსანთა მეორე მსოფლიო ჩემპიონატი. შეჯიბრების მეორე დღის პროგრამით გათვალისწინებული ასპარეზობები გვიან გამართება. ამიტომ ახლა შეგახსენებთ, რომ გუშინ მედლების 3 კომპლექტი გათამაშდა. მარათონელ ქალთა შეჯიბრებაში გამარჯვა პორტუგალიელმა როსა მოტამ. აქ მეორე იყო ალმათელი ზოია ივანოვა. 42,195 მეტრზე მარათონ რობენაში საუკეთესო შედეგი უჩვენა კენიელმა სპორტსმენმა პოლ კიპკოეჩმა. ბირთვის მკვლელობაშთა შეჯიბრებაში პირველი ადგილი შვეიცარიელმა ვერნერ გინთურმა დაიკავა. დაიწყო ჰოკეისტთა მეტად საინტერესო ტურნირი კანადის თასის გათამაშება.
პირველ მატჩში საბჭოთა კავშირის ნაკრების მეტოქე იყო შვეციის გუნდი. შვედმა ჰოკეისტებმა გაიმარჯვეს ანგარიშით 5-3. დაიწყო ფეხბურთის საკავშირო ფედერაციის თასის გათამაშების მეორე წრის შეხვედრები. თქვენ იცით, რომ უმაღლესი ლიგის 16 გუნდი 4 ჯგუფადა დაყოფილი. ვე ჯგუფში, სადაც ჩვენ რესპუბლიკის გუნდები თამაშობენ, გუშინდელი შეხვედრები ასე დამთავრდა. ლანჩხუთის გურიისა და თბილისის დინამოს მატჩი ანგარიში არ გახსნილა. ერევნის არარატმა დიდი ანგარიშით 4-1 დაამარცხა ბაქოს ნეფჩი. დღეისათვის ამ ჯგუფში ლიდერობს თბილისის დინამო, რომელმაც 6 გულა მოაგროვა. მეორე ადგილზე 5 გულით ბაქოს ნეფჩი იმყოფება. მორიგ ტურში 6 სექტემბერს ეს გუნდები ერთმანეთს ბაქოში შეხვდებიან. ლანჩხუთის გურია კი ამ დღეს ერევანში არარატს ეთამაშება. გუშინ საბჭოთა კავშირის ფეხბურთელთა ნაკრებმა ბელგრადში ამხანაგური მატჩი გამართა იუგოსლავიის ეროვნულ გუნდთან. ამ შეხვედრას მოსამზადებელი ხასიათი აქვს, ჰქონდა საფრანგეთის ნაკრებთან ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი მატჩის წინ, რომელიც როგორც იცით 9 სექტემბერს გაიმართება. საბჭოთა გუნდის შემადგენლობაში რამდენიმე ახალი ფეხბურთელი გამოდიოდა. ზოგიერთი მათგანი ნაკრების მთავარი მწვრთნელის ვალერი ლობანოვსკის აზრით მომავალში შეძლებს ჩვენი ქვეყნის ნაკრებში ადგილის დამკვიდრებას. იუგოსლავიელებთან თამაში სტუმრებს საბჭოთა ფეხბურთელებს სპეციალისტების აზრით გამოუვიდათ. გოლი კი, რომელმაც გამარჯვება მოუტანა ჩვენი ქვეყნის ნაკრებს 52 წუთზე, იგორ დობროვოლსკიმ გაიტანა. დღეს იმართება პირველი ლიგის ფეხბურთელთა გუნდების საკავშირო გათამაშების მორიგი 23 ტურის მატჩები. ჩვენ რესპუბლიკის გუნდები სტუმრად თამაშობენ. ქუთაისის ტორპედო ვოროშილურ გრადში, ზარიას ხდება ბათუმის დინამო კი როსტოვში ადგილობრივი არმიის სპორტული კლუბის გუნდს ეთამაშება. ეს შეხვედრები ჯერ არ დამთავრებულა, მათ შედეგებს თქვენ შეიტყობთ საქართველოს რადიოს უკანასკნელი ცნობების ღამის გამოშვებაში. როგორც გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის გაზეთი იუნგეველტი უწყება, ჰოლანდიის ფეხბურთელთა ნაკრების ყოფილი წევრი არი ჰაანი, რომელიც წლების განმავლობაში წარმატებით გამოდიოდა ბრიუსელის ანდერლეხტში, ამჟამად იცავს გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის კლუბ შტუტგარტის ღირსებას. ახალი საფეხბურთო სეზონიდან ლივერპულშია ინგლისის ეროვნული ნაკრების ერთ-ერთი წამყვანი ფეხბურთელი ჯონ ბარნსი, რომელმაც ამ კლუბში ტურინის იუვენტუსში გადასული თავდამსხმელი იან რაში შეცვალა. მოგახსენებათ, ამ ცოტახნის წინ დამთავრდა პანამერიკული თამაშები. ბეისბოლის და ტურნირის ფინალში კუბის ნაკრებმა ანგარიშით 13-9 დაამარცხა ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრები. საერთო გუნდურ ჩათვლაში პირველი ადგილი ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლებმა მოიპოვეს, რომლებმაც 168 ოქროს, 52 ვერცხლისა და 83 ბრინჯაოს მედალი დაისაკუთრეს. მეორე მესამე ადგილებზე შესაბამისად გავიდნენ კუბისა და კანადის ნაკრებები. საქართველოს ჰიდრომეტცენტრის ცნობით 31 აგვისტოს 20 საათამდე დასავლეთ საქართველოში მოსალოდნელია წვიმა, ზოგან ძლიერი. დაბლობში ღამით 14-19, დღისით 20-25 გრადუსი. მთაში ღამით 12-17, დღისით 18-23 გრადუსი. აღმოსავლეთ საქართველოში ხანმოკლე წვიმა, მოსალოდნელია სეტყვა. ბარში ღამით 12-17, დღისით 23-28. თაში ღამით 8-13, დღისით 18-23. სოხუმში ღამით 17-19, დღისით 23-25 გრადუსი. ბათუმში ღამით 14-16, დღისით 20-22. ცხინვალში ღამით 11-13, დღისით 21-23 გრადუსი. ქუთაისში ღამით 17-19, დღისით 23-25. თბილისში ხანმოკლე წვიმა, ღამით 15-17, დღისით 26-28.